საქართველოს თავდაცვის ძალების უმაღლესი მთავარსარდალი მიხეილ ყაველაშვილი გორში იმყოფებოდა. იგი დავით აღმაშენებლის სახელობის ეროვნული თავდაცვის აკადემიას და თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდლობის პირველ ქვეით ბრიგადას ესტუმრა. მას საქართველოს ვიცე-პრემიერმა თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ჩიქოვანმა, თავდაცვის ძალების მეთაურმა გენერალ-მაიორმა გიორგი მათიაშვილმა და თავდაცვის ძალების სხვა ხელმძღვანელმა პირებმა უმასპინძლეს. მთავარსარდალს ეროვნული თავდაცვის აკადემიის ხელმძღვანელებმა აკადემიის სტრუქტურა, მიზნები და ამოცანები გააცნეს. პრეზიდენტმა უმაღლესი სამხედრო სასწავლებლის ტერიტორიაზე არსებული იუნკერების საცხოვრებელი ყაზარმები, საკლასო ოთახები, სასადილო, ლაზარეთი, რეკრეაციული და სპორტული სივრცეები, ასევე მუზეუმი დაათვალიერა და სტუმართა წიგნში ჩანაწერიც გააკეთა. მიხეილ ყაველაშვილი პირველ ქვეით ბრიგადასაც ესტუმრა, სადაც სამხედრო ქვედანაყოფის მიზნებს გაეცნო და ინფრასტრუქტურა დაათვალიერა. ოფიცრების დაღუპული ოფიცრების სურათები ვიცერული შემოიყვანოთ და მიირთვა საკუთარი ორი გამცემი პუნქტია. და სხვადასხვა ნივთები დატაცული, ესე ვთქვათ. ნივთები რასთან ახლად? დღეს ვიმყოფებოდი დავით აღმაშენებლის სახელობის თავდაცვის ეროვნულ აკადემიაში, ასევე აღმოსავლეთ სარდლობის პირველ ქვეით ბრიგადაში და ჩემთვის ალბათ სიმბოლური არის, რომ პირველი ვიზიტი ჩვენს თავდაცვის ძალებში მქონდა. გავეცანი მათ მიზნებს, ინფრასტრუქტურას, იუნკერების არსებულ რეალობას. საკმაოდ მაღალ დონეზეა ეს ყველაფერი, უზრუნველყოფილი. მოხარული ვარ, რომ ჩვენი სამხედრო წარმომადგენლები მაღალ დონეზე უზრუნველყოფენ სწავლებას იუნკერების და დარწმუნებული ვარ, რომ მათი мотиваცია ქვეყნის, ასე ვთქვათ, თავდაცვის უნარიანობაში საკმაოდ მაღალ ნიშნულზეა. დღეს საქართველოს პრეზიდენტი ბატონი მიხეილ ყაველაშვილი იმყოფებოდა ეროვნული თავდაცვის აკადემიაში, ასევე პირველი ბრიგადის სხვადასხვა ქვედანაყოფში. ბატონი პრეზიდენტი გაეცნო აკადემიაში არსებულ შესაძლებლობებს, რომელსაც ჩვენ ვაძლევთ ჩვენს ახალგაზრდა მომავალ ოფიცრებს. ეს არის დაწესებულება, საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელიც არის მოწინავე არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში. ასევე პრეზიდენტს ჰქონდა საშუალება გაცნობოდა იმ ვითარებას თუ რა ვითარება გვაქვს პირველი ბრიგადის სხვადასხვა ქვედანაყოფში, მათ შორის იმ პირობებს, რა პირობებშიც არიან ჩვენი სამხედროები და ასევე ის გეგმები და ამოცანები, რომლებიც აქვს კონკრეტულად ბრიგადას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პრეზიდენტის ვიზიტი. ეს არის ძალიან დიდი პატივისცემის გამოხატულება საქართველოს თავდაცვის ძალების მიმართ და ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ ასეთ ვიზიტებს სხვადასხვა ქვედანაყოფებში საქართველოს მასშტაბით.